Aulat Mindav, Pisușoblis, Mizinevi, Sahalovist, Azris, Sinam Zgorim, Hudeli, David, Mekovișuli, Rahlav, Čeni, Gadacemis, Pirvelis, Tomari, Dinam Šidovisa, Mama David, Moharul Ivarom, Hart, Čeni, Ganahlevul, Sezonis, Tomari. Adnot. Gilotsav, Trevandel, Dres, Zorid, am tema Zion Davisa, Urot, Hirsi, Onopre, Gaređeli, Misih Senebis, Trevandel, Dres. David, Scott, Misi, Eris, Acobis, Cchaurebis, Česachep, Eris, Cchaurebis, Česachep, Rogori, Komisi, Cchaureb. Iar ce gătii os, hirsi onu pre carajeli slutsva mea ochiba, zoret amastem sa xureba. Ce anit mîndanis scot popularizatia misi xure bis axteneba, rom pro da uaclo udet mat xure bas da. Ise ni axlos mai udet ce anam de da, ce an axlos mai udet mati xure bis testan. Samtu xarote xa iseti scot celi istorie ara ox onu pre carajeli, ce amun axule ara scolșin xoașii. Rogorit se gheve Grigol Hanstils, Serapion Zdarzmels, Atonel Mameps, da, asta e șemdec. Magram, mis, aim cire biografiul snove pși, talent argacian sisrom, isi om obadzavi, cueli me udabnu i mame bisa, da, sasa ulhmak medi, madlit, șemkuli uplismir, romelit ehmare, bude absolut urat ola da mi este, masu ca și urteba, rad cum unda agretve, David Garegis, snobili, da, tauri, lauris, agorzineba. Nu, bun previa, oltuis interes iceus eris, asa cum ați acme, bisana mis șeutge buta Cristes, perul huatlșim, da, istoria muzicii mastrom, rodisatis, iho, cartlis, azna uri, eseti, magalic od de bisada mie, iho, iskamu iceuta, talentit, imegobrobit, stumart mokoarebit, da, și naganat, unduda mas, peruli, cchaureba. Cargat unda iknes gagebuli, misi kmedeba, rodisat zis gamoem shvitoba ojaxs da gadaçqvita rom tsasuliqo monasterši. Ara tkvat ragats valdebulebisgan tavis gaktsebis misnit, anu siqvarulobis misnit tovebs is tavis ojaxs. Aramet upro meti siqvarulis gamo, romelic khond, ratkma unda ojaxis mimart da mteli samqaros mimart da chven vitsit saeklesio istoridan iseti epizodebi, rodisat Hirsi de gamurceul imam pe Eliashi în copie botnenda, egonatrum colaz de armate buhuat și senihnen, upaliu schade de matubra lui Riscaceps, romlebit ira de huatlit matze maglaitnen. Magram, irtiari sau șem ira de huatli condesta i hoirși, da, șem se cuat holot ramdeni mi adem intan condes stoma rogors Riscaț, magram, upal mai neparom est arceulic, urcelin romelic. Iqorat cum au nașirsiono predamisi madlianic xaureba sa așcarauze gamotaneli qoda rogorc eklesiis natobi ise etxaura mas mtsutisopilshi da gardatsvalebis shemdeg uke gza gaenatebinda mravoltatvis ase rom es uplis merinebit aghnera daeshva ise rom is emshtobeba ojaxs da midis monasterši. Esari sunt sahare biseuli, mocodeba, rom, se gândește la autoweb, stau și sals, cars, sals, șuil, ole, presmitsier, sta, cam o coibă, mi-a silat, mi-a reps. Se gândește, tu usicuarul loba, gaukšen, șeni ojahi, sa dacă ne gamom din dar midihar, es, suamocem loba, magram, ono preșem, tu ești un amas, verut, uit, oficialul rotman mi-a nebartua, mi-a uglitan. Nu este argacțeula, pasul când trebuie să o jehur să argacțeuia. Amișen gom, sakmeși ceaierto, moțhoare, da, holodai amișen gom, gadatis, sahalic, hore, biseta, se trese, se arise, nu sama galito, olastuis, visat sunt da, rom, tkvat, tam cu drtest monaster și, da, mohte, se segi, ujahis, so kurtheva, tumi, tumete, sa kmunda, da, mi-a scaus, mi-a ugleda și ulebi. Sakmeși unde ceaierto, sa adgelobrivi, eris moțhoare, sakmeși unde ceaierto, adgelobrivi, episcoposi, dar atkma unde unda i coslot sa curtheva i monastris inam turista sadat sunda mi vides. Da, este un standardul metodi, rom, isegi adamiani, adami ma kargat gamo iklio sa kutare tavi, martlam zataris tuara, rom prometi, juari aghi gos mkhrebzan, juari aris ojahova, magra prometi juari aris monasnuba, rom iz rosta chen oficialuri lot sa curtheva getleva da akmas. Te prom, teli samqaro, stukat moixenio, da teli samqaros meohi iqo. Midis ra monasterši, segi Airčevs, David Garegis monasters, eset salen kargi magalit heris imisaro,
ადამიანი, რომელიც გადაწყვიტავს რომ მონასტერში წავიდეს, ან ბევრი სიარული ან თამღლელი არის, ამები ამბობენ რომ ახალ მორბედი ან ახალ ნერგი, თუ კი გადავა მრავალ ნიადაგზე, ის კარგად ვერ გამოიღებს ნაყოფს. Ну თავიდანვე ქონდა მას ესე შინაგანად რომ დავითის ლავრაში წასულიყო, ეს გამოცხადებული ქონდა უფლის მიერ და ცხოვრების ბოლო წუთამდე იქ მოღვაწეობს და იქრჩება, რამაც ძალიან დიდი შედეგი მისცა მას და სრულიად ლავრას. Da, și a kept, ასე ვთქვათ, სახარებისეული სიტყვებით მონასტრის წინამძღვარი გერმანე და იტყვის რომ კაცი ესე დიდსა საზომსა მიწევნა დარს, რამე თუ მისი გამოსვლით უკვე აღუსრულებიეს სახარების სიტყვები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ვინც დაუტევოს ყოველივე ასწილად მიიღოს და ცხოვრება საუკუნო დაიმკვიდროს. Ძალიან დიდ სიმდაბლეში და მორჩილებაში უწევდა მოღვაწეობა ღირს მამას. Ძალიან კარგი ტრადიცია იყო ძველ დროში და დღეს სამწუხაროდ ბევრმა, ასე ვთქვათ, დაკარგა ეს ტრადიცია, რომ სრულფასოვნად ხდებოდა ადამიანის გამოცდა მორჩილებაში, თავდაპირველად ეს მორჩილება არის. Და მხოლოდ აი ამის შემდგომ ხდებოდა მისი კურთხევა, ან აღკვეცა, ორივე სწორი ტერმინი არის ბერად. Da, ეს იყო ანუ საბოლოო გზა, საიდანაც უკან დაბრუნება იყო უკვე წარმოუდგენელი. Მაგრამ სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველას მდგომარეობაში შევდივართ და უფალი ყოველას განუწესებს მიუხედავად მათი არჩევანისა სინანულს, რომ საუკუნო ცხოვრება დაემკვიდრო, მაგრამ ეს არის ანტიქადაგება და მრავალთათვის დამაბრკოლებელი და შესაძლოა საკუთარი თავის დაბრკოლებაც იყოს, როდესაც შენ დეფაქტმას ღვთის წინაშე, რომ იქნები უპოვარებაში, მორჩილებაში და ქალწულებაში და ამის შემდგომ რაღაც რაღაცები იცვლება. Ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება იმას, ვინც აღასრულებს შენს აღკვეცას. თავდაპირველად ეს მცირე სქემაში აღიკვეცა ღირსი ონოფრე და გარკვეული პერიოდის შემდეგ მას ძალიან უნდოდა დიდ სქემაში აღკვეცა. ეს შედარებული არის მამების მიერ მეორე ნათლობას, ეს განსაკუთრებული წესი არის და ამის შემდგომ ევალება ადამიანის მარადიული ლოცვა. Და მონასტრის წინამძღვარი ყოყმანობდა, სწრაფად არ მიუღია ეს გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ საქმე ჰქონდა მას მომავალ ეკლესიის ნათობთან და წმინდანთან, და მხოლოდ და მხოლოდ 30-დღიანი მარხვის და ლოცვის შედეგად მას მიეცა ღვთიურ დაჯერებულობა, რომ დიდ სქემაში აღიკვეცა ღირსი ონოფრე. Ისედაც მონასტერი არის განშორებული ადგილი, სიმშვიდის ადგილი, როგორც ფსალმუში არის დაწერილი, განვეშორე სიუტოლი და განვისვენე უდაბნოსა შინაო და მონასტერშიც, ასე ვთქვათ, ის მხოლოდ და მხოლოდ მათა შორის არ იყო. დიდ სქემაში აღკვეცის შემდეგ ის აბსოლუტურ განმარტოებას მიეცა, დაყუდებულ ცხოვრებას თავისი სენაკიდან მხოლოდ და მხოლოდ წირვალოცვის დროს გამოდიოდა, აგრეთვე ყურად საღები არის და რა თქმა უნდა ნიშანდობლივი არის ისიც, რომ ეს არის ბერი, რომელიც შინაგანი იესოს ლოცვით არის ცნობილი, იწვრთნებოდა ამ ლოცვაში და მართლაც წარმოუდგენელია, მით უმეტეს თანამედროვე მოცემულობაში ბერობა შინაგანი ლოცვის გარეშე. არის ახლა ისეთი ტრადიციები ბერობისა, რომ ესე იგი შეიძლება დილიდან საღამოს, ვთქვათ, ფიზიკურ შრომას მიექცეს გადამწყვეტი ყურადღება, მაგრამ ეს არასწორია. აუცილებლად ყურადღება უნდა გამახულდეს შინაგან შრომაზე და შინაგანი ლოცვის მოღვაწეობაზე. Და სწორედ აი ამის ნათელი მაგალითი არის ჩვენთვის ეს საყვარელი წმინდანი ღირსი ონოფრე გარეჯელი. მას ჰქონდა საკვირველი თავდაბლობა. ბუნებრივია, როდესაც გაიგეს მორწმუნე ადამიანებმა მისი საკვირველი ცხოვრების შესახებ, რომ წარსულში ცნობილი აზნაური უკიდურესად, ვთქვათ, გაჭირვებულ და გლახაკურ ცხოვრებას ირჩევს ქრისტესთვის, რაც არის მონაზნური ცხოვრება. მასთან მრავლად მიდიოდნენ ლოცვა კურთხევის და რჩევის და კურნების მისაღებად. Და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ მივდივართ გამორჩეულ მოღვაწეებთან, ყოველთვის დიდ თანდაბლობას ვიჩენთ, ვიამბორებით, მეტანიებს ვაკეთებთ, მუხს ვიყრით მათ წინაშე, მაგრამ ღირსი ონოფრე ასევე, ესე იგი, დიდ თავმდაბლობას იჩენდა მათ წინაშე. თვითონაც მუხს იყრიდა ფეხებს, ასე ვთქვათ, ეამბორებოდა ფეხზე, თავმდაბლობის ნიშნად ფეხებს მანდა და ესეთი გამორჩეული თავმდაბლობა ჰქონდა მას და
Ai, ce mi-am găsit în ghetul, uite, la rodesat, ia se ducat ca ort, hobmit, azris, în Nubanșim, da, ushodam, mi-am găsit în ghetul, ca ort de bien, nu, zoc se scondi, ort, zoc se scondi, nu arut, se arată ca ort de bien, mă gândesc. Rodesat, ai, ta curve, bișem, ne-a ce mi-am găsit, mi-am găsit, ca mărgiu, pas, unebit, ca rime bulisahit, stogi, ca curve, bișar, schematul, stogi, irikit, prizl de bada, ce mi-am Gustav Mebeda, Esaris, Iseti Tari, Aset Kot, Sikwarul Stari, Tam Dablobista, Romel Telis Horba Gakoba Adamias, Rom, Sasul Europe Irma Shent Kot, Pehebi Dagbanan, Sasul Europe Irma, Sakutar Helit Gagishala Trapezi, da, ai Amasat Kmunda, Bunebita Tikotawa, Eseti, Hirsiono Primagram, Kanshis Unaritat, Manitsoda, Inkola Prisargebeli, Damasaket, da, Esar Aris Martlats. Yeah. Sam Kulevich, when I'm partner, epochy, from Ertman's Moim Sahurot, Ertman's Tam Double Bit Querchi Doubt. Numravali, episode is Lebagamo, what is on the press over a period? Yeah, that role period, you call it Ebistrovash. Yeah, I said, Lebait for some periods. Esaris, Segi, Metrometrometisaukun, Rodestats, David Garage's monastery, Lecta Tarisha Tixa, Talen Dida Darbis, periodic legeba monasteri, Ravali, Tuetazhes, Chenuicit, periodic garageli, Hirsim, Samebi, Chenuicit, Mechumete, Saukunishi, Agretue, Uxiatasi, garageli, Beriatas, Uxas, Texmetals, Shahabasma, Amoselma, Mismarasma, Achgomis Rames, Itzoskles, Dan Uchtivs, Tashuebit, Lecta Tuobashi, Armushta, Hirsion, Opremagram. Ის გადაურჩა სიკტულს, ანუ მას პრობლემა არ ქონდა არანაირი, მაგრამ უფლისნება იყო ის რომ ის გამოხსნილიყო ტყვეობიდან და დაბრუნებოდა თავის საყვარელ მონასტერს და ამგვარად გაეგრძელებინა მოღვაწეობა. ზოგადად ადამიანი რომელიც უკვე დგება სააშკარაოზე, ანუ სასულიერო პირი ხდება, ანუ ბერობაც რა თქმა უნდა სასულიერო პირი არის ყოველთვის დგას გარკვეული დილემის წინაშე. Წავიდეს მოწამეობის გზაზე თუ დარჩეს თავის შემოვედრებულ, თქვა საძმოსთან თუ მრევლთან, რომ მათთან ერთად იყოს და გააძლიეროს მებრძოლი ეკლესია ამ დედამიწაზე, ვიდრე ის რომ თქვა მე დღესაც და უკვე ეკლესიაში გადასახლდეს. Ან როგორც იტყვენ 50-50-ზე, რიგ შემთხვევაში ყოფილა რომ უფალს გამოუცხადებია მოღვაწისთვის რომ მოწამეობა მიიღო, მაგრამ რიგ შემთხვევაში რომ ის დაბრუნებოდა თავის სამწყსოს, მაგალითად Petres შემთხვევა ჩვენ ვიცით, როდესაც დაინახა რომ ესე იგი ქრისტე ჯვარცმისთვის მიდიოდა რომში და მიხვდება რომ ეს მისი გზა, მისი გასავლელი გზა იყო. Razet უწინასწარმეტყველა სახარებაშივე რომ როდესაც დაბერდები სხვა შეგარტყამს და წარგიყვანოს სადაც ჩვენ არ გინდეს. Da, ai Paulus și Mtuhova și ჩვენ ხედავთ რომ როდესაც Zagasa Arzet Gas, ის ირჩევს მრევლთან დარჩენას. Magam გარკვეული პერიოდის შემდეგ, რა თქმა უნდა, ისიც მოწამეობის სასმის იღებს. Ჩვენ უნდა გამოყოთ მისი სასწაულები, რა თქმა უნდა. Სნეულების განკუთვნილება. Არ შეიძლება ხოლმე არ გავიხსენოთ იგივე ბოროტის განგვემული ჭაბუკი და არავი რომლებიც ისინი განკურნა ხოლმ თქვენ დასაცემის დასაწყისში აღნიშნეთ რომ სამწუხაროდ ბევრი ცნობა არ არის შემნახული ღირსი მამის შესახებ, მაგრამ მცირე ინფორმაცია რაც გაგვაჩნია გავაცნოთ აუცილებლად მაყურებელს მამდავი. Ეხა ორი სასწაული არის ესე გამოყოფილი და ორივე სხვადასხვა მიმართულების სასწაული არის, ერთი არის ადამიანის și ჩაბუდებული ეშმაკის განდევნა და მეორე სასწაული არის თვალების ახლა საერთოდ არაქრისტიანი ადამიანისთვის რომელიც არაბი იყო და ნუ ბუნებრივია იქ ეხლა ღირსი მამა ვერ გამოიყენებდა საღვთისაიდუმლობებს უბრალოდ იღებს წყალს რომელიც დავითის რემლების სახელით არის ცნობილი დღესაც გარდამოედინება კუტიდან ეს ცხოვრების მომცემელი და მაკურნებელი წყალი და არწმენით მიმღებთ აძლევს კონების და გულის განათლებას, გათავისუფლებას სოდობისაგან, რა თქმა უნდა, კურნებას, ვინც როგორი წმენით მივა. Წმენა არის გამსაზღვრელი ჩვენი კურნებისა, რა თქმა უნდა, რაღაც სიწმინდე უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ ჩვენ აი კურნებას მივემთხვიოთ. ქრისტეს გარშემო მრავალი ადამიანი იყო, მაგრამ განიკურნენ მხოლოდ ერთეულები. Აი დეტალურად უნდა შევეხო ჩვენ იმ სასწაულს, როდესაც ესე იგი Lecta, შემოსევის დროს გაღარებდა დავითის ლავრა და მონასტრის წინამძღვარმა გერმანემ ძალიან დიდი თხოვნით და რა თქმა უნდა მოძღვრისებური მოცვაკურთხევით განუწესა ხერსონოფრეს რომ ის ასულიყო ერში მოწყალების სათხოვნელად
imistvis rom asa elementarule ars triure an sazrto mietane monasterši da agretve titonats angzazergeba zarmudginet kha radoneze iqo gachachanekebuli ert roshi iseti monasteris saidanats satkut mepheebi da katolikosebi gamodioden da mteli es didi titsali simbitre iqo ai monasterši Da, როდესაც ის მიდიოდა თავის თვისტომებთან, ცხინვალის მიმართულებით, იქ წააწყდება ეს პროცესიას, რომ ეშმაკისგან გვემული ჭაბუკი მიყავდათ მის მეგობრებს ჰურიებთან, რომ მიზეზი შეეტყოთ გვემულებისა, რამაც შეაკრთო ღირსი მამის გული, მიუამათან და ეტყვის, რომ ეს არ არის ყოველდღე ჩეულება ქრისტიანთა და ამოიღებს თავისი გულის ჯიბიდან ტვერს მიწას ღირსი მამის დავით გარეჯელის დაფლავიდან Și ea zdau epscalși, da, levin, mi-am spus, borotat cu emul, ce a buxta, mi-am spus, ulat, ca nicur neba. Da, ai saris, ca da geba, ca ideea vertel, artmin de bursit, min de bisa, rom, trebuie să trebuie obit, ca ce ta, este timim tinare oba, ce un scar șembo, rom, le bit, spanati costurat, mi-i cineven, am guarguat, rom, ce un vian bore bit, se gim, min de te saploeps, min de hateps, min de națileps, am istui și să-ți lua ce un. Și iată, teli, ce ai ცხოვრება გავიღოთ, რაღაც ღირსეული ნაწილი, რაღაც დრო გამოვყოთ ამისთვის, ან თავი გავწიროთ, ამდენადაც შეგვიძლია, ვიცით რა, აი ყოველფრის ფასი, რაც მოდის, რა თქმა უნდა, სახარებიდან და მოციქულებიდან, რომ ისე იგი პეტრე მოციქულის ჩრდილი და პავლე მოციქულის სოფლიც კი ურნავდა სნეულებს და ყველა კი ვერ გააკეთებს ახლა ამას რომ თქვათ აღებული მტვერით ესეთ ყურნებას მიაღწიოს თვითონ აი ამასაც ჭირდება გარკვეულ სიმაღლეზე მყოფობა როგორც სახარებაში არის დაწერილი მკურნალო განიკურნე თავი შენ როცა შენ უკვე გათავისუფლდები ნებებისგან და უკვე მიაღწევ გარკვეულ კატეგორიას წმინდანთა საზომში აი ამის შემდგომ შენ გეძლევა უკვე ლოცვა კურთხევა და მადლი იმისა რომ სხვებსაც დაეხმარო მან დავით ღირსი ონუფრე გარეჯელი საკვირველთმოქმედი ძიმედ დასნეულდა. მოდით მითი აღსასრულის შესახებაც გვითხარით თუ შეიძლება როგორც ჩვენ ვიცით მან წინასწარი გრძნო სიკვდილის მოახლოება და ითხოვა ზიარება. აი მართლაც სასაუბრო თემა არის ეს და შანდობლივი. Tasneulda, ეხა იქ წერია რომ ძალიან ძიმედ მოღვაწეობდა წუხრის შამს, ან წუხრის შემდეგ ებულობდა ის საზრდოს მხოლოდ პურს და წყალს, იმდენად დიდი იყო მადლი მაშინ რომ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის ღებულობდა საზრდოს რომ ადამიანური არსება დაეცვა, თანახმად სახარებისეული სიტყვებისა რომ არა პურითა ხოლო ცხონდების კაცი არამედ ყოვლითა სიტყვითა რომელიც გამოვალს პირისაგან ვისაუბრა აი მე შემიძლია გავიხსენო ისეთი მოღვაწეობა დღესაც არიან ისეთი მოღვაწეები რომ ესე იგი ეს განსხვავება რაში არის ახლა რომ ესე იგი ბერი რომელსაც არ ყავს თქვა სულიერი შვილი რომელიც არ ებარებს აღსარებას რომელსაც თქვა არ ყავს მრევლი არ ყავს სამწყსო ან ბოლომდე მიდის ამ თავგანწირვის გზაზე მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გამოყოთ ისეთი მოღვაწეები რომელსაც ფიზიკურად არ ეძლევათ იმის საშუალება მრევლიდან გამომდინარე რომ მათი ძალები დაუძლურდეს და ამ კუთხით ისინი გამოიშვდნენ ამ მიწიერ ცხოვრებას და ნუ აი რაც არის სტანდარტული გზა ბერობისა რომ ყოველდღურად ეს ნიშნავს ქრისტესთვის სიკვდილს აი ჩვენ ხედავთ ღირსი ონოფრეს ცხოვრებაში აგრეთვე სათქმელი არის ისიც რომ ძველ დროში იყო ესეთი მიმდინარეობა სუფთა წმინდანო ბერული მიმდინარეობა რომ ისე ადამიანმა თავიდან ვიცოდა რომ ის მგდელი არ გახდებოდა მაგრამ დღეს ნუ უფრო ერთეულ ადამიანებს ხედავ მე ჩვენს ეკლესიაში რომლებიც ანუ მხოლოდ და მხოლოდ ანუ ბერობის ღვაწლს ირჩევენ იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეხლა ბერობა და მგდლობა დიდად ხა ასე ვერ გავყოფ ჩვენ ერთმანეთისაგან მაგრამ უნდა ითქვას ის რომ ბერობა არის კელიაში მყოფობა ხოლო მგდლობა ეს არის კარდაკარ სიარული მისიონერობა ღვაწლი სახლის კურთხევა, წესისაგება და კერძო მსახურებების აღსრულება, რომელიც ჭირდება მრევლს და აი ესეც გამოსარჩევი არის მისი ცხოვრებიდან, რომ ბოლომდე რჩება ანუ ბერობის ღვაწლში. ღირსი ონოფრე და აგრეთვე ისიც რომ ესე იგი თავის ყველა წმინდანის ცხოვრებაში ეს არის რომ ესე იგი რაც არ უნდა პირად ღვაწლში იყოს განსავლული ადამიანი საბოლოოდ ის მაინც არის, რა თქმა უნდა, ღვთის მადლის და ზიარების იმედად, ხომ? ეს არის საგზალი უხრწნელი, უკტავი ღვთის წინაშე, რომლის გარეშეც, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ გამართლდება. პირადი ღვაწლი რომ ყოფილიყო გამამართლებელი ოდენ, თქვა და მაცხოვნებელი ადამიანისთვის, ჩვენ ვიცით ძველი აქმის მოღვაწეები, იგივე ილია წინასწარმეტყველი, მოსე წინასწარმეტყველი,
რომ lebit, vergan martul de nimiscamă, rom tid ascetor cu atâșii, atâma unda esaris, țina piroba misarom, mă uitez, Cristes Madlida, soret, sau țar și zdavă bulubașin, pirat cu atâltan, da, sau tom Madli s-a nazire băstan, mi-axteam, tid armate băscris, mă unoprem, rațu ca u cașir de bămis, țindan obastan, mis nato băbas. Mama, da, uite, au spus cam orice uli, țindan, e viromel, ta și sa hebat, să le înbeuri informația, gua, cu stres, sau lot, matic, să ne bistres. Ramdenat იცის ქართულმა მართლმადიდებელმა ადამიანმა ღირსიონ ოფრეს შესახებ მისი ცხოვრების და მოღვაწეობის შესახებ. Მე ვიტყვი რომ არ იცის, მე ერთ მაგალითს გეტყვით, როდესაც მე სწავლობდი სასულიერო აკადემიაში, ერთ-ერთმა პედაგოგმა ჩვენს ჯგუფს დაავალა აი მის თემაზე მუშაობა, რომ განერწო ეს საკითხი და ისე შენ უნდა იმუშაო ონოფრე გარეჯელი მაჭუტაძის ცხოვრებაზე და სიცილია უარ, აი სამწუხაროდ ისე ვიყავი ჩვენ, არ ვიცნობდით მის ცხოვრებას და ძალიან სამწუხარო არის რომ მე 17 18 საუკუნის მოღვაწე რომელსაც უკავშირდება ასე თქვა გადარჩენა დავითის ლავრის ყველაზე მთავარი მონასტრის ჩვენთვის ნაკლებად იყო ცნობილი და მაინც ისე ვერ იქნება ცნობილი როგორადაც უნდა იყოს სამწუხარო ჩვენ არ შეგვწევს ამისალო ჩვენი დაცემული ბუნების გამო, მაგრამ რამდენადაც შეგვიძლია ჩვენ უნდა ვისაუბროთ მის შესახებ და ძალიან კარგი არის ის, რომ მის ბიოგრაფიაში წერია ჰაგიოგრაფიულ ნაშრომში, რომ ის აღესრულა ნათლისღების დღესასწაულზე, მაგრამ ნათლისღების დღესასწაული და ზოგადად საუფლო დღესასწაული ვერ გუობს, ანუ ვთქვათ, რიგითი წმინდანის მსახურებას, ამიტომ დღევანდელ დღეს არის მისი ხსენების დღე დადგენილი, რა ნიშნით ვერ გეტყვით, ან რაღაც დღევანდელ დღეს, ან განსაკუთრებული მფარველობა იგრძნეს იქ მამებმა და მერე თქვათ ინიციატივი შევიდნენ ეკლესიაში, რომ დღევანდელ დღეს ყოფილიყო მისი ხსენება, ან რაიმე სასწაული უკავშირდება თქვათ დღევანდელ დღეს, მაგრამ აი ეს კლასიკური წმინდათ ხსენების დღე, რაც არის მათი გარდაცვალების დღე, ესე არ არის ხო, ანუ ნათლისღებას აღესრულა, მაგრამ ხსენების დღე არის დღევანდელი დღე. Da, nu tânăr tânăbit, ძალიან დიდი გამოფხიზლება და აღდგენა შეინიშნება ჩვენს ეკლესიაში, რაც უკავშირდება სწორედ წმინდათა ცხოვრების პოპულარიზაციას. გუშინ ახლა მე საინტერესო ეპიზოდში შევაწყდი ჩვენთან უბანში, ესე იგი აღმოჩნდა რომ ცხოვრობდა გამორჩეული მოღვაწე პეტრე კონჭოშვილი, ეს ეპისკოპოსი და ну гушенა ტელევიზია იყო მოსული და შესაბამისი სამეცნიერო წრე რომელმაც ანუ გააცოცხლეს პიროვნების მოღვაწეობა და ბიოგრაფია და პირდაპირ გეტყვით რომ ანუ თაცმინაზე დავებადე გავიზარდე მაგრამ არასდროს არ მქონდა ცნობა იმის შესახებ რომ იქ სადაც მე ვცხოვრობ თქვათ ცხოვრობდა წარსულში გამორჩეული მოღვაწე და ну ძალიან კარგი არის რომ ყურადღება მიექცა ამ საკითხს ღირსი და გამორჩეული მოღვაწეების ცხოვრების პოპულარიზაციას ერში რაც რა თქმა უნდა კარგი გამკლავი იქნება ყველა ქრისტიანისთვის. ჩვენი საუბრის ბოლოს ნელ-ნელა უკვე ვასრულებთ საუბარს, რა შეიძლება იყოს აი მიზეზებზე რომ ვისაუბროთ, აი ეს ყველაფერი რომ ზოგიერთ წმინდანის შესახებ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია. ეს უკავშირდება ერთ სამწუხარო რეალობას, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს, ну არ გვაინტერესებდა წარსულში ასე თქვა წმინდათა ცხოვრება. Nu, გვაინტერესებდა კი, მაგრამ უბრალოდ სხვა რაღაცა ყოფითი საკითხებით ვიყავით მოცულები, ვიყავით ოდენ თავის გადარჩენაზე და მადლობა ღმერთს რომ შედარებით დაგვილაგდა ცხოვრება, მშვიდობაში გვიწევს ღვთისმსახურების აღლენა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის რომ უფრო მეტად გავომეცნიეროთ ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება და ის წმინდანები რომლებიც დღედაღამ ლოცულობენ ჩვენთვის რომლებიც როგორც მეგობრები ისე არიან სახელდებული სახარებაში ჩვენთან მიმართებაში რომ აუცილებლად დაუმეგობრდეთ ჩვენს მათ როგორც სახარებაში წერია რომ ესე იგი როდესაც თქვენ მოაკლდებით ამ მიწიერ ცხოვრებას რომ აი წმინდანებმა თქვენ შეგიწყნარონ მათ სავანეებში შეიძლება ცელი ინფორმაცია არ იყოს საშუალება იმის რომ მოვიძიოთ როგორც ამ შემთხვევაში ერთი მამა უნოფრე გარჯელის შესახებ თქვით რომ მცირე ინფორმაცია მაგრამ აუცილებელია რომ თუნდაც ეს მცირე ინფორმაცია მაინც გქონდეს და გაგვაჩნდეს ჩვენ წმინდანების შესახებ აგრეთვე უნდა ითქვას ისიც რომ აი ჩვენი საღვთისმსახურო წიგნი რაც არის სადღესასწაულო თქვენი სადაც არის მოცემული წმინდათა კანონი რომელზეც ხდება მწუხრის და ცისკრის და იგივე მწირვის მსახურების გაწყობა იქ მომიხსენენ რეალურად ჯერ კანონის შედგენილი არ არის ანუ ღირსიონ ოფრესი და ნუ მე მჯერავს რომ ჩვენი თანამედროვე ღვთისმეტყველები, მეგობრები, ჰიმნოგრაფები თავსიდებენ აი მოყვალს და აი წმინდანის კანონს ანუ შეიტანენ საღვთისმსახურო წიგნში იმისთვის რომ უფრო მეტი
campania doba și aici, nu-mi spune să axene blumă, da, metime, uhiba, mi-o hot miscan. Kilot, sot, ide vertical, da, de odres, dar gim și doba bit, zalenti dima doba, s-a interesat sau bisuta, vom i avit și un gada, ce mi-i stumari doba, ai zelepta se urtir, tu asta n-am știut. Zalenti dima doba. Ma corebal și vaxene, cu subanșim de bare, colat mi-a dat tip șoblis, izine bisahelobist, azristinam zgorim, cu delida, uit, mă cobișul lui, cu ce un gada, ce mi-i stumari.